JP Morgan-ის პროგნოზების მიხედვით, პოტენციური ჰორმუზის სრუტის ჩაკეტვის შედეგად შეიძლება 1 ბარელი ნავთობის ფასი $100-130-მდეც კი ავიდეს. ნავთობის ფასის პიკი $116 იყო ბარელზე 2022 წელს, რომელიც ძირითადად პუტინის უკრაინაში შეჭრამ და რუსული გაზის იმპორტის შემცირებამ გამოიწვია. ევროპული ეკონომიკა კი მხოლოდ ახლახანს იწყებდა ფეხზე დადგომას ენერგეტიკული შოკის შემდეგ. მოსალოდნელი $130 კი ნიშნავს გაცილებით მწვავე ინფლაციურ შოკს და დიდი ალბათობით რეცესიას ევროპისათვის, მით უფრო რომ ბევრი ევროპული ქვეყანა უკვე ამოწურული ფისკალური რესურსებით გაუმკლავდა წინა ენერგეტიკულ კრიზისს და ახლა ძნელი წარმოსადგენია, როგორ მოახერხებს ევროკავშირი ასეთ ფასებთან ბრძოლას. მაღალი ინფლაცია ასევე გამოიწვევს საპროცენტო განაკვეთების ზრდას, რაც დამატებით წნეხს მოუტანს ევროკავშირის სახელმწიფოების ბიუჯეტს, რაც ისედაც არასახარბიელო მდგომარეობაშია. ვითარება შეიძლება კიდევ უფრო დამზიმდეს, თუ ირანის მოკავშირეები მიმართავენ ძველ სტრატეგიას და იერიშ საუდის არაბეთის ნავთობის ობიექტებზე მიიტანენ, როგორც ეს 2019 წელს მოხდა ჰუსიტების მეშვეობით, რაც კიდევ უფრო შეამცირებს ნავთობის წარმოებას და გაზრდის ფასებს. ჰუსიტების წარმომავლობასა და საქმიანობაზე დეტალურ ინფორმაციას ამ ვიდეოდან მიიღებთ. ასეთი დარტყმა ჯერჯერობით არ მომხდარა, რადგან ირანელებს კარგად ესმით, რომ ტრამპი უარყოფითად რეაგირებს ნავთობის ფასების ზრდაზე და ამით სავარაუდოდ არ უნდათ ისრაელის მთავარი მოკავშირის გაღიზიანება. მაგრამ ამ სცენარს სრულად ვერ გამოვრიცხავთ.